თქვენ რომ ყოფილიყავით ხელისუფლებაში, მე სხვა შორის აქ ვისაუბრი არაერთხელ ანაკლის პროექტზე, მის მნიშვნელობაზე და მე მახსოვს რომ თქვენ ამბობდით რომ ჩინელების მონაწილეობა საინტერესოც იყო და განიხილავდით, მაგრამ აი ეს მაგრამ მინდა რომ განმარტოთ, იმიტომ რომ საზოგადოების გარკვეულ ნაწილს, რომელსაც კარგად ესმის რომ შუა დერეფანი იმუშავებს, მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ კი ჩინეთიდან წამოსული ტურისტები ძირითადად გადაადგილდებიან ამ დერეფანში, ჩინელების მონაწილეობა ან ინფრასტრუქტურულ პროექტებში მომხიბლავად ჟღერს. მაშ რატომ გახთა, რატომ იქცა სერიოზულ პრობლემად, როგორც საქართველოს ეროვნული უსაფრთხოების ინტერესებისთვის, ეკონომიკისთვის, ასევე ამერიკის შეერთებული შტატებისა და ევროკავშირისთვის, საქართველოს ის გადაწყვეტილება ფაქტობრივად ანაკლია მიცენ ჩინელებს. მოდით დავიწყოთ იქიდან, რადგანაც ეს კითხვა დამისვით, ცოტა სიღრმეებში შევალ. რა თქმა უნდა, ჩინეთი უმნიშვნელოვანესი პარტნიორია ევროპისთვის და შეერთებული შტატებისთვის და აქ ორ მოცემულობასთან აქვს საქმე. ვინ იქნება პორტის ფლობელი და ვინ არის ტვირთის გამტარებელი? პორტის ფლობელობა არნიშნავს, რომ სხვას რო კონდეს პორტი, იქ ჩინელები ტვირთს არ გაატარებენ. ეს არის აბსურდი. მსგავსი ეს ურთიერ დამაკავშირებელი ამბავი არ არის. და თუ ეს ურთიერ დაკავშირებულია, ეს არის საშიში ამბავი. ანუ ჩვენ აქ ვლაპარაკობთ ბიზნესზე, რომ მოკლე გზა ჩინეთიდან ჩანაცვლდეს გრძელი გზა, ჩანაცვლდეს მოკლე გზით. მე არაერთხელ მითქვამს, რომ შანხაიდან როტერდამამდე დაახლოებით 45-50 დღე ჭირდება კონტეინერის მოგზაურობისთვის. ცენტრალური ჩინეთიდან ანაკლიამდე ჩვენ შეგვიძლია 12-15 დღეში და შესაბამისად მე რამოდენიმე დღეში უკვე ევროპაში მოვახედროთ ტვირთი. ეს ფოთზე გატარდება სიტუაციულობა, რომელიც ეკუთვნის IPN ტერმინალს, ბათუმზე თუ უფრო ძლავრ ანაკლის პორტზე მის მფლობელობას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ტვირთის წარმომავლობასთან. ანუ ტვირთი მიდის იქ, სადაც არის იაფი და სადაც ეს ჩინური იქნება, ყაზახური, უზბეკური თუ ასე შემდეგ. თუ მუშაობს ეკონომიკური და ბიზნეს ფაქტორები. რა თქმა უნდა, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ბიზნესზე. კი, როცა დაფუძნებულია მხოლოდ და მხოლოდ ბიზნესზე. ჩვენ პირველი ფაზა ანაკლია შედგება 9 ფაზისაგან. პირველი ფაზის ბიზნეს გეგმა გაკეთებული იყო იმ ტვირთებზე, რომელიც არის ცენტრალური აზიის. არც ერთი კონტეინერი ბიზნეს გეგმაში გათვლილი ჩინეთთან არ იყო. არა იმიტომ, რომ ჩვენ ეს არ გვინდოდა. უბრალოდ სტრეს ბიზნეს გეგმა იყო ესეთი, რომ დღევანდელი მოთხოვნა იმდენად დიდია, ჯერ კიდევ მეგეონებით 4 წლის წინანდელ ამბავს და დღეს მითუმეტეს უკრაინა რუსული ომის მერე ეს გაიზარდა დრამატულად. მარტო ცენტრალური აზიის ტვირთები არის საკმარისი, რომ ანაკლიის პირველი ფაზა, რომელიც არის დაახლოებით 600,000 კონტეინერი წელიწადში, დაიტვირთოს. შესაბამისად, თუ ამას მარტო ცენტრალური აზიის ტვირთავ, ჩინური ტვირთი, ეს უკვე გაძლევს საშუალებას, რომ მეორე და მესამე ფაზის მშენებლობა დაიწყო უკვე გაუჩერებლად. ეხლა ლაპარაკია იმ ჩემ განცხადებაზე, რომელსაც ზუსტად ისევე გავიმეორებ, რომელიც ეხლა ვიდეო დადესო თითქოს, ასე ვთქვათ, რამე განსხვავებულს ამოდი, ამ ზუსტად იგივეს. მე მოგზაურობდი ჩინეთში, რათა მეპოვა ჩინური კომპანია და სხვა შორის ამ კომპანიათანაც ჰქონდა ჩვენ საუბარი, ყველას ველაპარაკებოდით, რომ მათი ინტერესი ჩაგვედო უკვე არსებულ ქართულ, ამერიკულ, ევროპულ კონსორციუმში, როგორც აქციონერი და არა ერთპიროვნად გადაგვეცა 100% ჩინელებისთვის. რაზედაც მათ უარი თქვეს, იმიტომ რომ ჩემი ხედვა და ჩვენი ამერიკელი პარტნიორების და ევროპელი პარტნიორების ხედვა იყო, რომ რაც უფრო მეტი, ესე ვთქვათ, დროშა ქვეყნის იქნება ანაკლიაში დარჯობილი, ეს არის უსაფრთხოების ამბავი, ეს არის ახალი ფურცელი აფხაზეთთან, იმიტომ რომ 4 კილომეტრი უნდა გავიწოდებ, რომ 4 კილომეტრი რუსები დგანან იქ, სამხედრო ძალები დგანან, ხო? შესაბამისად, უფრო მეტი ტვირთის და უფრო მეტი სინერგიის მომტანი იქნებოდა. ამიტომ არანაირი განსხვავება ჩემ წინა გამოსვლასა და ეხლა გამოსვლას შორის არ არის. მაგრამ მე ისაც ვთქვი, რომ გავაგზავნეთ ჩვენ მაშინ წერილი, რომ შევთავაზეთ ამ კონსორციუმში ჩინურ კომპონენტ, ჩინურ კომპანიას, უფრო მაშინ სხვა კომპანია იყო, არა ეს კომპანია, სხვა კომპანია იყო მაშინ, რომელმაც China Power იყო, თუ არ ვცდები, რომელმაც უბრალოდ არა ოფიციალური არხებით შემოგვითვალეს, რომ მათ ან 100% ჭირდება ესე თქვათ პორტის, ან ესე თქვათ კონსორციუმში მონაწილეობა, მათ არა ინტერესი. აი ეს არის ყველაზე საეჭო ამბავი. აი ხა ჩვენ მივიდა სიტუაცია. ეს არის ყველაზე საეჭო ამბავი, იმიტომ რომ 59% არის ჩინური კომპანიის, 51 რჩება სახელმწიფოსი. აქ ისმის კითხვა, თუ საქართველოს სახელმწიფო ინარჩუნებს მეჯორიტი უმრავლესობის აქციებს, ესე იგი ინარჩუნებს სახელმწიფო კონტროლს, მასი არ ხდება. ეს არის სულ სიტყვების თამაში, იმიტომ რომ პორტ საბოლოო ჯამში უნდა ყავდეს ოპერატორი, რომელსაც ექნება აუცილებლად 25 მინიმუმ, მაქსიმუმ 50 წლით კონცესიით გადაცემული მართვის უფლება.
შესაბამისად ერთი არის ვინ აშენებს და მეორე ვინ არის ამ ქონების მმართველი. სახელმწიფო ვერ იქნება ამის მმართველი. შესაბამისად როცა ესეთი სახელმწიფო საწარმო ჩინური ყავს შენ პარტნიორად ასეთ პატარა ქვეყანას, შენ ვერანაირ ბერკერს ვერ ფლობ იმისათვის, რომ უბრალოდ რაღაცა ცვლილებები და რაღაცა ბლოკირება გაუკეთო. ძალიან მარტივი მაგალითია, ფოჩი არის გიგანტი ფლობელი, IPN ტერმინალი, IPN მაერსკი, მაერსკის IPN ტერმინალი, რომელსაც უბრალოდ ამწეები ვერ გამოაცვლევინეს. საბჭოთა ამწეებით არიან დღესაც და პორტი, რომელიც ნიკო ნიკოლაძემ ააშენა 11 მეტრ ნახევარი სიღრმის, დღეს არის 8 მეტრ ნახევარი სიღრმის. შესაბამისად, უფრო და პატარაოდა ვიდრე იყო 130 წლის წინათ. იმიტომ რომ სახელმწიფოს არანაირი ბერკეტი არ აქვს იმისათვის, უბრალოდ ბერკეტი არ აქვს, რომ მსგავსი რამ გააკონტროლოს. ეხლა შეიძლება ვიღაცას ეს ძალიან უფრო დეტალებია, მაგრამ ეს არის მნიშვნელოვანი დეტალები. იმიტომ რომ ჩინური ამბავი თან ქვეყანა, რომელიც ეხლა ჩვენ ნახეთ გუშინ, ხო, ესე თქვა, რომელიც აცხადებს ქართული ოცნება, რომ არის სტრატეგიული პარტნიორი და ამავე დროს ელემენტარულ ხმას არ გაძლევსო შენი დევნილები. ეს სტრატეგიულად მნიშვნელოვანია. ამაზე სტრატეგიულად. ყველაზე მნიშვნელოვანი ამბავზე, რომ შენი დევნილები დაბრუნდნენ აფხაზეთში და ხმა მისცეს ამას, რაც არის ირბი აღიარება ტერიტორიული მთლიანობის. რა თქმა უნდა, სახელმწიფო უფლება. წარმოგიდგენთ, ანუ ესენი ამბობენ, რომ ეს არის სტრატეგიული პარტნიორი, სახელმწიფო კომპანია, ამ დროს გაეროში შენი ეგრეთ წოდებული სტრატეგიული პარტნიორი, შენ ყველაზე სტრატეგიულ საკითხში გვერდში არ გიდგას და არ გიჭერს ხარს. ამიტომ ეს არის პირდაპირ დაფუძნებული, ესე თქვათ, იმაზე, რომ წინა საარჩევნო შექმნა ილუზია, მე პიტაბერ გეოვნები და შეგიძლიათ რამოდენიმე თვის მერე იქ იქნება ჩაყვანილი, ესე თქვათ, ტრაქტორებიც, მანქანები წინა საარჩევნოდ, რაც არაერთხელ გაუკეთებიათ. ამ პორტის ამშენებლები ესენი არ არიან. არ არიან ბევრი მიზეზი და გამო. შესაბამისად, პარტნიორი, რომელიც შეარჩიეს, ეს არ არის ჩემი პოზიცია, თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ღია, ესე თქვათ, წყაროებში, არ უნდა ამას ეხლა ბევრი დაგუგლა, თუ რა შედეგი მოიტანა ამ კომპანიის ისეთ ქვეყნებში ინვესტირებამ და კონკრეტულად პორტებში ინვესტირებებმა, რომელსაც ისინი აპირებენ ახლა ანაკლიაში განახორციელდა. ყველაზე მთავარი, რაც ყველაზე მძიმეა, მეგობრებო, არის ის, რომ როცა ვლაპარაკობთ სამუშაო ადგილების შექმნაზე, უნდა შეხედოთ ჩინური კომპანიების ხასიათს. ისინი თავიანთ მუშახელს ატარებენ ყველგან, სადაც დადიან. ეს არის და ამიტომ ვიმეს ილუზია არ ქონდეს, რომ ესე თქვა, იქ ადგილობრივი მოსახლეობა დასაქვთება და რაღაცა შეიქმნება. ეს არ იქნება. სამწუხაროდ არ იქნება, იმიტომ რომ ესეთი კურსი აირჩია ქართულმა ოცნებამ და ეხლა სხვა არგუმენტი ამასთან დაკავშირებით უბრალოდ არ მუშაობს, იმიტომ რომ ფაქტი სახეზია და ეს არის ძალიან ცუდი ნაბიჯი, კიდევ მეორებ, რაც არაერთი ცუდი ნაბიჯი, რომელიც ქართულმა ოცნებამ გადადგა. კარგი, მოდი ვისაუბროთ 26 ოქტომბერს.